მოწმისა და დაზარალებულის პროკურატურის დაცვის ახალი სამსახური თელავში წამოქმედდა. აღნიშნული სამსახური ითვალისწინებს მოწმისა და დაზარალებულის უფლების დაცვას და მათი ურთიერთობების დარეგულირებას. ღია კარის დღე პროკურატურის წარმომადგენლებმა თელავის უნივერსიტეტში გამართეს და მოსახლეობას აღნიშნული სამსახურის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. მსგავსი სამსახურები საქართველოს დიდ ქალაქებში უკვე მოქმედებს. მოწმის და დაზარალებულის პროკურატურის სამსახური მიმართულია, რომ მაქსიმალურად უზრუნველყოს მოქალაქის ღირსეული მოპყრობა სისხლის სამართლის მსვლელობის დროს. გამომდინარე იქიდან, რომ პროექტი ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს და მოქალაქეები ამ ხუთ რაიონში ძალიან კმაყოფილები რჩებიან მოწმის და დაზარალებულის კოორდინატორთან ურთიერთობით, გადაწყვიტეთ სამსახურის გაფართოება და კერძოდ მას დაემატება კიდევ სამი ქალაქი. დღევანდელ შეხვედრაზე მოწმესა და დაზარალებულის კოორდინატორის შესახებ მოგვაწოდეს ინფორმაცია. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ვარ იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი და ჩემთვის ძალიან მისაღებია ის, რაც დღეს მოვისმინე ამ შეხვედრაზე. მივიღებ აუცილებლად მონაწილეობას.